კათოლიციზმი, კერძოდ პაპიზმის შესახებ. რა ურთიერთობა უნდა გქონდეს ჩვენ კათოლიკეებთან, ანუ პაპისტებთან. და შეიძლება თუ არა მათთვის სიწმინდის გადაცემა. პაპიზმი ასე ეწოდება მწვალებლობას, რომელმაც მოიცვა დასავლეთი და რომლიდანაც ხის ტოტებივით წარმოიშვა სხვადასხვა პროტესტანტული სწავლებანი, ამბობს წმინდა ეგნატე ბრიანჩანინოვი. რომის პაპმა ბენედიქტე მერვემ 1014 წელს შემოიღო ფილიოკვე და ძისაგან რწმენის სიმბოლოდ. აღმოსავლეთის ეკლესია მრავალი წლის განმავლობაში შეაგონებდა დასავლეთის ეკლესიას, რომ ამოეღოთ რწამსიდან ფილიოკვეს სულის წარმწმედელი მწვალებლური სწავლება და დაბრუნებულიყვნენ იმ დოგმატურ საზღვრებში, რომელიც პირველ და მეორე მსოფლიო საეკლესიო კრებაზე იქნა მიღებული მრწამსის სახით. მრავალი მხილება შეგონების შემდეგ აღმოსავლეთის ეკლესია იძულებული გახდა 1054 წელს პაპისტური, ანუ კათოლიკური საკრებულო როგორც ერეტიკული მოეკვეთათ ქრისტეს ერთიანი სხეულიდან, მსგავსად სხეულის იმ ნაწილისა, რომელიც არ იკურნება და სხვა ჯამრთელ ორგანოს, რომ არ გადაედოს წყლული, ექიმი იძულებული ხდება დაზიანებული ორგანო მოკვეთოს. ამ საშინელი ცდომილების მიზეზით ღვთის მადლმა დატოვა პაპისტები და წმინდა ეგნატე ბრიანჩანინოვის სიტყვებით რომ ვთქვათ, ისინი ერთგულებენ მხოლოდ თავიანთ თავსა და სატანას, რომელიც ყოველი მწვალებლობის, მათ შორის პაპიზმისაც გამომგონებელი და მამაა. აქედან მოყოლებული კათოლიციზმის ისტორიაში იწყება შიზონაიდური ეპოქა. 1870 წელს პაპ პიუს მეცხრეს მიერ მოწვეულმა კრებამ მიიღო დოგმატი პაპის უცდომელობის შესახებ, რომლითაც წმინდა იოანე კრონშტანტელის თქმით, ეკლესიის თავად ცნეს, ტახტზე ქრისტეს მაგიერ აიყვანეს და გააღმერთეს. თვით ქრისტე კი მეორე პლანზე დააყენეს. პაპი მათ ქრისტეს ნაცვლად გახადეს. ისმის კითხვა, ნამდვილად ცდებოდნენ თუ არა პაპები, როდესაც ექს კათედრადან ასწავლიდნენ, ანუ ყოველ ქრისტიანს მოძღვრავდნენ. მაგალითად, პაპი ვიქტორი იწონებდა მონტანისტურ მწვალებლობას. პაპი მარცელინი შევიდა ვესტას ტაძარში და მსხვერპლი შესწირა ცრუ ღვთაებას, ანუ ეშმაკს. პაპი ზოსიმე იწონებდა პელაგიანურ მწვალებლობას, რისთვისაც მეექვსე მსოფლიო კრება მის დაგმო. პაპი პიუს მერვე 1800-1823 წლებში კიცხავდა ბიბლიის მკითხველთ. პაპი ჰონორიუსი მონოთელიტური ერესის მიმდევარი იყო, რის გამოც მეექვსე მსოფლიო კრებამ დაგმო იგი. ისეთი დანაშაული არ არსებობს, რომის პაპებს რომ არ ჩაედინოთ. კვლელობები, ღალატი, ასობით ქალწულის შეცდენა, მიცვალებულთა გასამართლება, სოდომური ცოდვა, სისხლის აღრევა, ვაჭრობა, რითაც კი შეიძლება, სინდისით, ტიტულებით, ინდულგენციებით, კოცონზე დაწვა ადამიანის, წიგნის, ნათელი აზრის, ინკვიზიცია, ჯვაროსნული ლაშქრობები და მრავალი სხვა, ერთი მეორეზე უფრო ზარმდამცემი. მოვიყვანთ რამდენიმე მაგალითს. სიქსტს მეოთხის ცხოვრება პაპობის საბრალდებო აქტად გამოდგება. ეს ის სიქსტ მეოთხეა, რომლის აშენებულ და რომლის თაოსნობითაც
მოიხატა ეს კაპელა სამების საკათედრო გუნდმა შეასრულა საგალობლები. ეს მოხატულობა არ არის ხატები, რადგან ეს არის საშინელება, ამაზე წმინდა მამების გამონათქვამებს მოგახსენებთ, არის თუ არა მათი ნახატები, ხატები. პირიქით, ეს არის საშინელება, თვალსაც კი ვერ შეავლებ მას. და ვინ იყო ეს სიქსტ მეოთხე? იგი სოდომურ ცოდვაში იყო, ძარცვავდა ხალხს და ასევე იყო პედოფილი. მას ჰყავდა დაახლოებით 12 წლის ბავშვი, რომელთანაც პედოფილიის ცოდვით ეცემოდა. მისი ჩადენილი ყველა ბოროტება დაჩრდილა პურის საკითხში გატარებულმა ღონისძიებამ. ნახევარ რუბიოდ ნაყიდ პურს 3 რუბიოდ ყიდდა. ადამიანები შიმშილით წყდებოდნენ, ხოლო პაპი ხალხს ინდულგენციებით უკანასკნელ გროშებს სტყუებდა. პაპი ინოკენტი მერვეს მსოფლიოს ისტორიაში ერთ-ერთი პირველი ადგილი უჭირავს მის მიერ დაღუპულ ადამიანთა რაოდენობით. 1484 წელს მან გამოსცა ცნობილი ბულა, რომლითაც გამოაცხადა ყუდიანებზე ნადირობა. პაპი ალექსანდრე მე-6 თვითონ იყო სისხლის აღრევის ნაყოფი. ალექსანდრეს ბრძანებით ინკვიზიციამ 1498 წლის 23 მაისს კოცონზე დაწვა სავონაროლო ფლორენციელი მქადაგებელი, რომელიც მისი გარყვნილების წინააღმდეგ ილაშქრებდა. პაპი გრიგოლ მე-13, რომლის სახელთანაა დაკავშირებული კალენდრის შესწორება, ბართლომის ღამის ხოცვა ჟლეტას ქრისტიანობის უნეტარესი დღე უწოდა. ღვთის სამადლობელი პარაკლისი გადაიხადა და ამ სამარცხვინო დღის აღსანიშნავად სამახსოვრო მედალი მოაჭრევინა, რომლის ერთ მხარეს გამოსახულია თვით გრიგოლ მე-13, ხოლო მეორე მხარეს ანგელოზი ჯვარითა და მახვილით მუსრავს პროტესტანტებს. ბართლომის ღამის მსხვერპლთა რაოდენობას 30,000-მდე ვარაუდობენ. ეს იყო ეგრეთ წოდებული ქრისტიანთაგან ქრისტეს სახელით მოყვასთა ჟლეტა. პაპმა კლიმენტი მე-5-მ კოცონზე დაწვა ჯორდანო ბრუნო. პაპმა ურბან მე-8-მ ტრიბუნალში თვითონ გააგზავნა გალილეო გალილეის შრომა და 70 წლის ჯანმრთელობა შერყეული მეცნიერი ინკვიზიციის სამჟავროზე წარდგა. ტრიბუნალმა მოხუცი გავარვარებული შანთებით აწამა. ცალკე უნდა ითქვას ჯვაროსნული ლაშქრობების შესახებ. პაპმა ინოკენტი მე-3-მ მოაწყო 4 ჯვაროსნული ლაშქრობა. აიღო და დაანგრია კონსტანტინოპოლი. 1212 წელს მოაწყო ბავშვთა ჯვაროსნული ლაშქრობა. 30,000 ბავშვს საფრანგეთიდან შეუერთდა 20,000 ბავშვი გერმანიიდან. მათი უმრავლესობა დაიღუპა ალპებში, დაიხრჩო ზღვაში, გადარჩენილები კი ეგვიპტეში მონებად გაიყიდა. ეხლა რაც შეეხება ჯვაროსნულ ლაშქრობას. როდესაც ბიზანტიის იმპერატორი მიხეილ პალეოლოგი გამეფდა, ბულგარელთა თავდასხმებით შევიწროებულმა იმპერატორმა იტალიაში ელჩები წარგზავნა პაპთან და დახმარება თხოვა. სანაცვლოდ მართლმადიდებლობის დატევება და რომის ეკლესიის დამორჩილება აღუთქვა. როდესაც ელჩებმა იტალიას მიაღწიეს, მთელი დასავლეთის კათოლიკე ხელმწიფენი დაილაშქრნენ და კონსტანტინოპოლისაკენ დაიძრნენ. მათი თანამოაზრის მიხეილ პალეოლოგის უფრო სულიერად წარსაწმედად, ვიდრე დასახმარებლად.
გზად მათ წმინდა ათონის მთაზე შეუხვიეს და იქაურ მკვიდრთა დევნა დაიწყეს. ლათინები თავდაპირველად წმინდა ათანასეს ლავრაში მივიდნენ და მონასტრის ბერებს მათთან სარწმუნოებრივი ერთობა შესთავაზეს. ბერები შეშინდნენ და ერთ-ერთი განკვეთილი მღვდლის მიერ მათთან ერთობას დათანხმდნენ, რის შემდეგაც მონასტერი განათავისუფლეს. შემდგომში ისინი ღვთისაგან იქნენ მხილებულნი და დასჯილნი. წმინდა მთის ადგილობრივი გადმოცემის თანახმად მართლმადიდებლობისაგან განდგომილი ბერები, რომლებმაც კეთილად ისტუმრეს ლათინები და მათთან ერთად ჩაატარეს საეკლესიო მსახურება, თავდაპირველად დაკრძალულ იქნენ დიდ ლავრაში, მაგრამ იქ განვითარებულ უსიამოვნო მოვლენებთან დაკავშირებით, რაც მათი ნეშტის უკეთური სახეცვლილებებით იყო განპირობებული. სურათებიც კი გადაღებული აი ამ ბერებზე ეშმაკებს გვანან, კაშავებულები. არ არიან გახრწნილები. ისინი გადაიტანეს ვიგლად სახელდებულ უკაცურ ზღვისპირა მღვიმეში, ხალხის თვალთაგან მოფარებულ ადგილას, ხოლო მას შემდეგ რაც ერთ სუსტი ნერვების მქონე მლოცველს გული შეუღონდა ამ გვამების ხილვისას, იძულებულნი გახდნენ დაეგმანათ მღვიმე. ლათინებმა ახლა ივერთა მონასტერს მიაშურეს და მასში მყოფ ბერებსაც იგივე შესთავაზეს. მაგრამ ამ მონასტრის ბერებმა მათთან ერთობა არათუ არ ინებეს, ამხილეს კიდეც უკეთურნი და 60 ქულოს თანახმად ახალ მოძღვრებათათვის ანათემას გადასცეს. ამის გამგონეს ჯულის მოღალატენი გამძვინვარდნენ. ყველა ბერი მონასტრიდან ნაცემ ნაგვემი გამოიყვანეს. მათგან უხუცესნი მონასტრისავე გემზე დასხეს და გემთან ერთად ჩაძირეს. ამგვარად მიიღეს ნეტარმა მამებმა მწვალე ბელთა დაუმორჩილებლობისათვის აღმსარებლობისა და მოწამეობის გვირგვინი, ხოლო უფრო ახალგაზრდა ბერები ტომით იბერნი, ანუ ქართველები, ლათინებმა სამონასტრო ქონებასთან ერთად იტალიაში ტყვედ გაგზავნეს, საბერო სამოსი შემოძარცვეს და იუდეველთ მიყიდეს. ლათინები განეშორდნენ ივერთა ლავრას და ვატოპედის მონასტერს მიაშურეს. როდესაც წინამძღვარი დააპატიმრეს, წინამძღვარსა და დანარჩენ ბერებს მიაკლიეს და ტკბილად დაუწყეს დარწმუნება, მათი თანამოაზრენი გამხდარიყვნენ, მაგრამ წინამძღვარმა უპასუხა, უმჯობეს არს სათნო ყოფა ქრისტესა, ვიდრე სათნო ყოფა ანტიქრისტესა. ანუ პირდაპირ უთხრა, რომ ანტიქრისტეები ხართო თქვენო, კათოლიკეები. ხოლო მათ კითხეს, განა ჩვენ ქრისტიანენი არა ვართ და არა ანტიქრისტენი? წმინდა მიუგო, დიახ, რამე თუ ყოველი ქრისტეს სახარების წინააღმდგომ ანტიქრისტე არს და ამჟამადაც იგია თქვენი შემწე. რა უნდა ნათელს ბნელისა თანა, არა შევერთვით მას უკუნისამდე. ამის გამგონეს სულიწმიდის მგმობელებმა ყურნი დაიხშეს და არათუ ირწმუნეს მართლმადიდებელი სარწმუნოების ჭეშმარიტება, არამედ თავისი ულსჯულო ხელების ჯულის დამმარხველებზე აღმართეს და ყველანი იქვე ჩამოახრჩვეს. მას შემდეგ ამ ადგილს ფურკოვუნი, ანუ სახრჩობელას მთა ეწოდება. ამის შემდეგ გადავიდნენ ზოგრაფის მონასტერში. ზოგრაფის მონასტრის ვენახში, რომელიც მისგან სამხრეთ დასავლეთით ნახევარი საათის სავალ მანძილზე მდებარეობდა, ერთი სათნო ბერი ცხოვრობდა. ამ ბერს სენაკში სალოცავად ესვენა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი, რომელსაც ყოველდღიურად უკმევდა და დაუჯდომელს უკითხავდა და აი როდესაც ღვთის საძაგელი
რომაელნი წმინდა მთას მტრული განზრახვით თავს დაესხნენ და გემებიდან ნაპირზე გადმოვიდნენ ამ ღვთის სათნო ბერს, რომელიც ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის წინაშე მდგომარე ჩვეულებრივ ლოცვას აღავლენდა და წარმოსთქვამდა გიხაროდენ, მოესმა წმინდა ხატიდან გამომავალი ხმა, შენც გიხაროდენ ბერო, სასწრაფოდ განეშორე აქაურობას, რათა უბედურება არ გეწიოს. აუწყე მონასტრის ძმებს, მონასტერში ჩაიგეთონ, რადგან ღვთის წინა აღმდგომი რომაელები თავს დაესხნენ ჩემს რჩეულ ალაგს და უკვე ახლოს იმყოფებიან. ეს თავად ყოვლადწმინდა ღვთისმშობელმა ბრძანა. ღვთის წინა აღმდგომი რომაელებიო. ესეც კარგად უნდა ვიცოდეთ. წმინდა იღუმენი დანარჩენ ბერებთან ერთად კოშკში ჩაიკეტა. არა შიშის გამო, არამედ რათა შემთხვევა გამოეყენებინა და უსჯულო მწვალებლობა ემხილებინა. ტარვალნი გარს შემოერტყნენ მონასტერს და კოშკში მყოფთ უყვიროდნენ. კარი გაგვიღეთ, მაგრამ ღირსმა უპასუხა. ვერა გცნობთ თქვენ ვინ ხართ? მათ მიუგეს ჩვენ მონანი ქრისტესნი ვართ და მოვსულ ვართ, რათა თუნებულნი ჭეშმარიტების გზაზე მოვაქციოთ. ხოლო წმინდამ კვლავ უთხრა, განგვეშორენით მოქმედნი უსჯულოებისანი, რამე თუ 60 ქულო იტყვის, გინა თუ ანგელოზი ზეცით გახარებდეს თქვენ გარეშე მისა, რომელი იგი გახარე თქვენ შეჩვენებულ იყავნ. დიდხანს უმტკიცებდნენ წმინდა მამები ლათინებს მართლმადიდებელი სარწმუნოების ჭეშმარიტებას, მაგრამ უსჯულო კათოლიკეთათვის ნეტართა ეს სიტყვები მგლებისათვის შურდულით ნატყორცნ ქვებს დაემსგავსა. ისინი მონასტერს დაეცნენ და წმინდა სავანე ცეცხლს მისცეს. შემდეგ კარიესის მონასტერში შევიდნენ. იქაც დაარბიეს, გაანადგურეს, გადაწვეს და საინტერესოა ქსიროპოტამის მონასტერში, როდესაც მივიდნენ, იქ რა მოხდა. აქედან უსჯულო ლათინებმა მთის სამხრეთ ფერდობს მიაშურეს, სადაც მათ რტოებით ხელში მიეგებნენ ქსიროპოტამის მონასტრის ბერები, რომელნიც მათ ესალმებოდნენ სიტყვებით იყავნ მშვიდობა ქრისტესი თქვენთანა. ლათინებმა მიუგეს არს და იყოს და მყისვე ბერებთან ერთად მონასტერში შევიდნენ. მას ნაძარცვის სიმდიდრის ნაწილი უძღვნეს და თავი მის გამგებლებად გამოაცხადეს. ბერნი მწვალებელთ შეუერთდნენ, მაგრამ ღმერთმა დაუჟელა და დატოვა ისინი და ლოცვის დროს რაჟამს წარმოთქვეს კვერექსი თავარ ეპისკოპოსისა ჩვენისათვის, რომელ არს რომსა შინა და კეთილმსახურისა მეფისათვის. შეზრა ქვეყანა და ის ადგილი, სადაც უღირსნი იდგნენ, ისე რომ მონასტრის კედლები მასში მოთავსებულ შენობებთან ერთად განსხდნენ. კედლის მხოლოდ ერთი ნაწილი გადარჩა, ისიც დადრეკილი, მომავალ თაობათა საწამებლად. ამ მიწისძვრა მრავალი ლათინი იმსხვერპლა, ისინი ჩამონგრეულმა კედლებმა შემუსრეს. ცოცხლად დარჩენილ ლათინთაგან ერთნი ამგვარი დიდი სასაულის ხილვის შემდგომ შიშითა და სირცხვილით განეშორდნენ იქაურობას და თავიანთ გემებს მიაშურეს, ხოლო მეორენი სინანულად მოიქცნენ, მთაზე დარჩნენ და ღვთისსათნო ბერები შეიქმნენ. ღვთისაგან მხილებულმა მონასტრის ბერებმა თავისი შეწოდება აღიარეს და ცხარედ მოსთქვამდნენ. ისინი უბედოდ დარჩენილ ფრინველთა მსგავსად დაეხეტებოდნენ მთებში და არარა გააჩნდათ. რამე თუ მათი მართლმადიდებლობისაგან განდგომის გამო მონასტერი დამხობილი იქნა. ამასთან ერთად შეწყდა სასაულიც, რომელიც ამ მონასტერში ხდებოდა და ეს იყო ასეთი სასაული.
როდესაც 40 სებასტიანელის სახელზე იკურთხებოდა ტაძარი, იქვე ტრაპეზთან ამოიზარდა მცენარე, რომელიც ვაშლის სახით იყო, ნაყოფებს 40 ნაყოფს ისხამდა და შემდეგ ეს მცენარე ტრაპეზს შემოეხვია და ვინც ამ ნაყოფისგან ჭამდა, ყველა იკურნებოდა სნეულებისგან. წარმოიდგინეთ, უამრავი ადამიანი ჩადიოდა, რომ ამ ნაყოფის გემო მიეღო და განკურნებულიყო. და როდესაც ეს ლათინები შევიდნენ და ბერებმა ერთობა დაამყარეს მათთან, იმის მერე უკვე ეს ნაყოფი აღარ არის, ეს მცენარეც აღარ არსებობს. აი ესე დაისაჯნენ. ასეთია პაპისტების საქმენი საგმირონი, რომელიც გამოწვეულია რწმენის საკითხებში სიახლეების შეტანით. წმინდა იოანე კრონშტანტელი ამბობს, სწორედ მისი პაპის შეუმცდარობა შეიცავს მის უდიდეს ცოდვიანობას. კათოლიკური ცხოვრების ყველა საუკუნეს წითელ ხაზად გასდევს მართლმადიდებლობის სიძულვილი, ფანატიზმი, მართლმადიდებელთა დევნა და კვლელობანი. ამას ამბობს წმინდა მამა. ყოველივე ზემოთ თქმულიდან გამომდინარე დავსვამ კითხვას, როგორი უნდა იყოს მართლმადიდებელ ქრისტიანთა დამოკიდებულება პაპისტთა მიმართ, რომელნიც თავიანთ თავს ქრისტიანებს უწოდებენ. სახარებისეულ მცნებათა და წმინდა მამათა განწესებების შერყნა თვალნათლივ და გადაჭრით განაშორებს რომის ეგრეთ წოდებულ ეკლესიას მართლმადიდებლური მოძღვრებისაგან. ერთიანი კათოლიკე სამოციქულო ეკლესიის მიერ დაგმობილია პაპიზმი, ანტიქრისტეს წინამორბედი ურჩი პაპები განკვეთილნი არიან ეკლესიიდან. კაცთა პირველობას და უცდომელობაზე დაფუძნებული რელიგია ცრუ მესიის ანტიქრისტეს რელიგიაა. წმინდა მოციქულთა 65 კანონის მიხედვით ეკლესიაში დაკანონებულია ციტატის დასაწყისი. თუ ვინმე სასულიერო პირი ან ერისკაცი ურიათა ან მწვალებელთა შესაკრებელში შევიდეს სალოცავად, სასულიერო პირი განიკვეთოს და ერისკაცი უზიარებლობით დაისაჯოს. წმინდა პავლე მოციქული კი გვასწავლის, რა აქვს საერთო ქრისტეს ბელიართან, ანუ სატანასთან, ან რა აქვს საერთო მორწმუნეს ურწმუნოსთან. მე-6 და მე-7 მსოფლიო კრების დადგენილებაში ვკითხულობთ სამგზის ანათემა საეკლესიო გადმოცემისა და წმინდა ნეტარხსენებულ მამათა კანონების საწინააღმდეგო ქმედებას. უპირველეს ყოვლისა უფლისა და ეკლესიის ურჩ პაპისტებზეა თქმული მაცხოვრის ეს სიტყვები. უკეთუ ვინმემ კრებულისაიცა, ანუ ეკლესიის არა ისმინოს, იყავ ნიგი შენ და ვითარცა მეზვერე და წარმართი. ხოლო წმინდა მოციქული პავლე გვაკურთხებს, გლოცავ თქვენ ზმანო ეკრძალენით მათგან, რომელნი იგი წვალებასა და საცდურსა იქმან გარეშე მის მოძღვრებისა, რომელი თქვენ გისწავიეს და განეშორენით მათგან, რამე თუ ეგევით არნი იგი უფალსა ჩვენსა იესო ქრისტესა არა ხმონებენ, არამედ თვისა მუცელსა და ტკბილად მეტყველებითა მით და კურთხევითა აცდუნიან გულნი უმან კოთანი. წვალებელს ერთი თუ ორი შეგონების შემდეგ განეშორე, გვიმეორებს პავლე მოციქული. იესო ქრისტეს უსაყვარლესი მოწაფე, სიყვარულის მოციქული იოანე კი გვიბრძანებს. ვინც შორდება და არ მკვიდრობს ქრისტეს მოძღვრებაში, არ ყავს ღმერთი. თუ ვინმე მოდის თქვენთან და არ მოაქვს ეს მოძღვრება, ანუ მართლმადიდებლური, ნუ მიიღებთ სახლში და ნურც მიესალმებით მას. რამე თუ რომელმან რქვას მას გიხაროდეს,
ეზიარების საქმეთა მისთა ბოროტთა. რას წარმოადგენს დღევანდელი ევროპა? მამა რაფაელი, არქიმანდრიტი რაფაელი ბრძანებს. რელიგიური თვალსაზრისით რას წარმოადგენს? მაღალი ზნეობის საზოგადოებას თუ სულიერება დაშრეტილ სამყაროს? დაფიქრდეს ამაზე ჩვენი ინტელიგენცია. თუ იმას ფიქრობთ, რომ კათოლიკეები დიდად აფასებენ საქართველოს და მის კულტურას, მაშინ გირჩევდით წაგეკითხათ ლამბერტისა და შარდენის წიგნები საქართველოზე. დომენიკელმა ბერმა არქანჯელო ლამბერტიმ რამდენიმე წელი იცხოვრა საქართველოში და მთელი ამ ხნის მანძილზე სამეგრელოს მთავრის სტუმართ მოყვარეობით სარგებლობდა. ამის მერე კი დაწერა წიგნი სამეგრელოს აღწერილობა, სადაც ის ქართველ მღვდლებს ყაჩაღებს ადარებდა და საერთოდაც ეჭვს გამოთქვამდა, შეიძლება კი ქართველებს ქრისტიანები ვუწოდოთო. იქვე გასაოცარ ცილისწამებას ვკითხულობთ. ეკლესიაში წირვაზე წმინდა საიდუმლოს ნაცვლად მეგრელები შემწვარ ბატკანს ეზიარებიანო. ასეთი გახლავთ ამ მისიონერთა ნამდვილი სახე, ორპირი და ორგული, მეფეთა და დიდებულთა წინაშე მათ ბაგებს პირფერობის თაფლის დიოდა, მაგრამ ამ თაფლში შემდგომ ყოველთვის შხამი აღმოჩნდებოდა ხოლმე გარეული. განა არ იციან ჩვენმა პროფესორ მასწავლებლებმა, რომ როცა ჯალალედინისა და მონღოლებისგან გაპარტახებულ ქვეყანას მძიმე დროება დაუდგა და რუსუდან დედოფალმა სამხედრო დახმარებისთვის რომის პაპს მიმართა, ამ უკანასკნელმა პასუხად ფეხში შველთა ორდენის რამდენიმე ბერი გამოგზავნა საქართველოში კათოლიციზმის საქადაგებლად. განა არ იციან, რომ შაჰ-აბასის ლაშქრობის შემდეგ მეფე თეიმურაზი ევედრებოდა პაპს საქართველოსთვის დახმარების ხელი გამოეწვდინა, მაგრამ მხოლოდ ლოცვა კურთხევა მიიღო მისგან. რომ სულხან საბა ორბელიანი კათოლიკე მონარქების გულის მოსაგებად სარწმუნოებასაც კი განუდგა და კათოლიკობა მიიღო. შემდეგ თითქმის მთელი ევროპა მოიარა და გულმოდგინედ ცდილობდა დაერწმუნებინა კათოლიკე მმართველები კავშირი შეეკრათ საქართველოსთან. არ მიეტოვებინათ ეს ქრისტიანული ქვეყანა მაჰმადიანური სამყაროს გარემოცვაში. ყოველივე ამის პასუხად კი ის აკმარეს, რომ საფრანგეთის კონსულმა კონსტანტინოპოლში მოწყალება გაიღო, გზის ხარჯები აუნაზღაურა და ვალები გაუსტუმრა. ყოფილა კი საქართველოს ისტორიაში ისეთი შემთხვევა, რომ კათოლიკეებს გაჭირვების ჟამს ხელი გაემართოთ ქართველებისთვის. თუ ჩვენი ინტელიგენცია ფიქრობს, რომ ამის პირველი შემთხვევა მაინც და მაინც ჩვენს დროში იქნება, თუ ისტორიულმა გამოცდილებამ ვერაფერი ასწავლა მათ. პაპისტები ყოველთვის ფიქრობენ, რომ აღმოსავლეთის ეკლესია დაიქვემდებარონ და სხვათა შორის საოცარი რამე კიდე დღევანდელი პაპი, რომელიც არის ფრანცისკე, ძალიან გულშემატკივრობს LGBT-ებს და იმდენად სოლიდარობას უცხადებს მათ, რომ რამხელა გმობა და მკრეხელობაა, რომ ჯვარი გაფერადებული, ანუ ცისარტყელას ფერებში ჩამოიკიდა ჯვარი. წარმოიდგინეთ, რა მდგომარეობაში იმყოფება. და რა განაცხადა ფრანცისკემ? LGBTQ ბავშვები ღმერთს ისეთები უყვარს, როგორებიც არიან და დაამატა, პრობლემა ასეთი ორიენტაციის ქონა არ არის, ჩვენ ძმები ვართ. ამას წარმოადგენენ დღევანდელი პაპისტები. საშინელი მდგომარეობაა და რა უნდა მივიღოთ მათგან ჩვენ კარგი? ვერაფერს ვერ მივიღებთ.
მათთან ურთიერთობით მხოლოდ რისხვას მოვიწევთ ჩვენ ღმერთისაგან. არავითარი სიწმინდე არ უნდა გადაეცეს პაპისტებს. ღმერთმა დაგლოცოთ და ღმერთმა გაგურთხოთ.